Tell me pretty lies, look me in the face. Tell me that you love me, even if it's fake. 'Cause I don't fucking care. მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოვიდგინოთ ჯეტია 5-ს გიორგისთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით. ვა, ჩემნაირი აჭკები გიკეთია შენც ბიჭო. უბრალოდ ამას. ჩემნაირი თუ შეგიკეთია ჩემნაირი. აბა კი. არა მეთქი ახლა. რა მანქანას იღებ? მოდი ჰა ავიღოთ მე ავიღეთ მა ოსირისი. მე CCX მა. შენ CCX. მე ოსირისი. ნახე როგორ დაწყება კაი იყო, დაბღვერილი ვიყავი რამე გაბრაზებული. მოვემზადე წაგებისთვის ძმაო. მე თუ შენ? შენ ძმაო. მე ხო იცი ხარ რა ჩემ წინაშე ყოველთვის წააგ. ვაიმე. წამოდი, წამოდი. აქშა. გადი. მოდი მე. ნახე რა, ნახე რა. ეგრე რა. გამიკაწრე მანქანა. ამის ფულს გადაიხდი შენ. გაიგე? ა? ამის ფულს გადაიხდი შენ. ვა, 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 მაღლა ნახე რა მოგა. მაშ ეგ არის რა. ოპა, რა ოპა. გიჟილუპინგია. ოპა. რა ხედე ბიჭო. გენაცვალე მართლა. აი ნახე, სად გადაგისწარე? სად გადაგისწარე, დაი ნახე. მადე რა. არა, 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 არა. აირში გასწორე, გასწორე. აი მე რა მოგივიდა? ნახე რა გამიჩალე, ნახე რა. აიღე წერტილი? წერტილი აიღე? რა თქმა უნდა. ა სერიოზულად? კი. ვაიმე, ბიჭო, გოდიკო მოჭა, გოდიკო გაიცა გავიჭედი. გაიცა გავიჭედი. ირაკლი. ოხო. არ შეგრჩება იგი ცოტა. შენ ჩემ დამტრო არ შეგრჩება. მოდი რა. შენ დამამტვრიე, ბიჭო, შეხედე. ბიჭო, მე ჩემ CCX. შემიძლია რა გამტრო, მაგრამ შენ არ შეგეძლება. ჩემ CCX ცხვირი აღარა აქვს, ბიჭო. ჩაგიარე. ქორივი. ეხლა ჩაიარე ქორივით, არ გინდა? ბიჭო, როგორ არ დაიცე? ა? მაგაცურე. არა ბიჭო, უნდა იცოდე რა, კლასი უნდა. ტექნიკა უნდა იცოდე რა. აბა რა. ჩემ სკოლაში უნდა აიარო და გასწავლო. აი, ნიკამას რა. უნდა მითხრა ნიკამას, ნიკამას. მოცულება. შეიძლება ეს ლუპინგი გავაკეთო? მოცულება როგორ ხდება ნიკამას ვასწავლე რა. ახლა ნახე. აუ გიომას დამიძახე რა ძმა. კარგი. ნიკამას კი არა, იკამას ბიჭო. მე რა მაგას იძახე რა ნიკაო რა. მეთქი სახელი ხო არ გადაიქცი ჩემი. არა ბიჭო, სახელი შეგეშალა ძმაო, გაიგე? ხო და წააგე რა. წააგე. ბიჭო, სად არის გზა, ბიჭო, ვერ ვხედავ. აი, აი. წარმოგიდგენია რომ ჩემ წინაშე ოპა! წააგე. და დენუფლე რო ხარ შენ იცი მაგ გამისრო, მაინც გამისრო, ტო. ჩაგიარე ქორივი. ეგრე მალე მანდ როგორ მოხვდი ძმობას გაფიცებ? გავბნები რა, სტრეპი წევი ზუსტი არა. გოგონი. ჩავიჩუჩოთ რა ცოტა რა. იკა დენუფლე ხარ რა ძმა. აბა კი. კარგი. დნფ მე არ დავჭერ. ჩემ წინაშე წააგები. შევიდა ბიჭო. აა გეუბნები დენუფლე. პროიხელთე ძმაო და გამასწარი არა? შენ რა გონია? შემდეგ ძმაო ეგრე არა. შემდეგ რბოლაზე უკვე სად არის ბიჭო ფინიში? ეხლა დნფ არ დავრჩი მართლა. აიმე შენ ვარ ნახე რა ბედნიერ მიდი. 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 7 6 5 ნახე შეხედე სად შემოვასწარი. 4 წამი იღა იყო დარჩენილი აი თუ სამი. შეიძლება და ეხლა სამი წამი დაგეგვიანა. საღოლმე. საღოლმე. აბა ძმა რა ვქნათ ეხლა? რა უნდა ვქნათ და მანქანა უნდა ავირჩიო, მე ვიღებ CCX იქუშ. აა მე ავიღებ, მოდი რა მანქანას იცი? აბა რა მანქანა, რა მანქანით გამავოცებ ერთი. აი ამას ავიღებ მე. ირა რა მანქანას გინდა ისე მაინც უნდა წააგო და რა. ინფერნოს ავიღებ მე ძმაო, ინფერნოს. ეგ რა არის? ტან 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 ნახე რა სიგნალი მიღენია. მე გავიყვანე ყველა დიდთან და დააგორე იქნა მე. და გაახლეს და წიხლი მიხტარი მე. ნახე რა მასხარად იგდებს ჩემს მანქანას. ვერ გავიჭერი პირველი ძმაო. რა ვიცო მოდი. ჰა? ვერ გავიჭერი პირველი. გავიჭერი რა, მაინც წააგე. შეხე რას იკავს ეს მანქანა? ეს მანქანა ძალიან მაგარია. რა არის მაგარი, ხო? არა ჰოპ, პიმ პამ, პიმ პამ. აი როგორ უნდა ჩამოვარდე. ოპა. პირველი მცდელობა კაი იყო, მომეწონა სხვათა შორის. ჩამოვარდი? ხო აბა. გენიალურია, ესე იგი პაპა გაგაცდა. მიდი, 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 მიდი. არ მომიცურდე, არ მომიცურდე პატარა, არ მომიცურდე პატარა და შენი. მოგიცურდა, ხო? აუ, ისევ იქ გავიჭიდეთ, მაშინ სადაც გავიჭიდე. ისევ იქ. ეხლა ნახე, მცდელობაზე ძმაო. ესეთი გზები, ძალიან მაგრა მივდივარ იმედაში. ახ, როგორ მოვიდე შეგეხო. მიდი. ესა ჩამოვა. ოპა! შეხე, ჰა, ავედი ძმაო. გადახვევი? აპარა. აპარა. ოპა, თან არ აფეთქდი. აი, აი, იქ ავფეთქდით. აი, აქ ავფეთქდით. სად გადავა? მაგარი მანქანაა, ძმაო ეს. გირჩევ შენ წააწყო. აწყო არა ეხლა მაგას გადავიქცე რა. ნახე რა, გინე მასხარად გირჩევს მანქანას. ცოტა დამატე და რომ წეწე ეგზე გაგასწარი ძმაო, ხმა აღარ ამოიგო, გაჩუმო. ცოტა დამატე და რომ არ ავიღე წესით რა. ძალიან ცოტა დამატე ცოტა. აუ ამ კონტეინერმა რა მინდა? შეხე რას იდგავს, შეხედე, შეხედე რა ველური მანქანა. ნახე მეორე კუთხეზე დამეწია. უაი, გადავარ. ბიჭო, ან უფროსი იცოდი, ან შეხე რა, დაგრეხილი. რა წესია ეს? რა დაგრეხილი გზა არის ბიჭო, რა არის? ეხლა რა შევამჭიდე? მიდი. გიჟო, დანადირო. მოდი ერთად ვინადირო. მიდი, მიდი ძმაო ვალებაო, მიდი ძმის გულო. ვერა. ვერა. მაგრამ ეხლა გადავალ მე და გიორგის დავტოვებ დნფ, როგორც ყოველთვის. არა ყოველთვის ბიჭო. ჩვენ ტრადიციებს არ ვღალატობთ. მე თუ შენ? არა გიო. არა. ჩვენ ტრადიციებს არ ვღალატობთ, ხო? შენ? შენ, მე კი არა. რაზე? დინოფლზე? ხო, აბა. ბადმოუნე დამეწია ბიჭო. ნახე რა. აქ სიტყვა ზა უკან წაი. არა შენი. დამეწია დო. ძალიან ინანებ, ეგ სიტყვა რომ მითხარი, შენ ჩემში ბესტია გააღვიძე ირა. აჰა, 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 აჰა. აგერია. სერიოზულად აგერხა ეხა. ეგ არ უნდა გეთქვა რა. და წამომსწა, ხო, კაი, პატი. შეიძლება ყველაფერი გეთქვა, მაგრამ აი ბიჭო. ეგ არ უნდა გეთქვა არანაირად. წამომცდა ბიჭო ეხლა, ჰა. შენზე არა ვთქვი ძმაო. გადავა. ესე იგი შენ ბესტია ხარ, ხო? კი. ჰა? ეხლა შენ გონია გადახვედი, მაგრამ ჩამოვარდი. ბუშ, ვაიმე, რას გამოედო ეხლა? აი ე ვაიმე. მიდი, მიდი ამის სალაპარაკო არ გავხდეთ რა. სალაპარაკო უკვე. კიდე მოგიცურდეს მანქანა ჩამოვალ. ნახე, კიდე იმ კონტეინერს დავეჯახე ბიჭო. რაღაცა მოთხარეთ გადააგე. მოთხა. ეგ კაი იყო, მოთხარეთ გადააგე. სულ ერთ და იგივე კონტეინერს ვეჯახები რო. რაღაც რაღაცა იმენა მაგნიტია თუ ხო. Yes. Yes, მიყვარხარ. შეხედე ძმაო, პაპა გადავიდა იმენა. მართლა? აბა რა. ბესტია გადავიდა. მაგრამ აქ ცოტა რაღაც ხარვეზებია და იმის გამოსწორება მომიწევს ახლა მე. მაგრამ ძმაო, მე პრობლემები არასდროს არ მექმნება და ჩექპოინტსაც ვერ, ჩექპოინტი ავიღე. ვა! ნახე რა. ეგრევე უკანალით დავეხეთქე მანქანით. ეხლა რატომ მოგაგებინე ხო იცი ეგ? აი. ტრადიციებს არ აღალატობო მეთქი ეხლა ავიღალატე ხო? შეხედე რა, შეხედე. გამოვალ მეთქი ვიდეოში თორე აჰა გადმოვედი რა. ვაიმე ჩემ. პროსტა რომ იცოდე რა, რომ ტრადიციებს არ უღალატობო და რაღაცაო. ჰა, დნფ ხარ? <laughs> ალბათ რა. კაი ბიჭო, რა მანქანით დაგტოვე დნფ რა, ბოლო-ბოლო რა. ბიჭო, შენ ხომ იცი ტრადიციებს არ რა. უღალატობ? არ უღალატობ რა. თორე აჰა ძმაო გადმოსული ვარ. შენი წითელი ის რა ქვია მაგას? ZCX არა? აჰა. ოპა, ჩვენიერია. შენ წარმოიდგინე, თან დნფ უდარში თან აფეთქდი. აუ რა პატივისცემა იყო მაგარი ძა. ვაგრძელებთ ჩემო მეგობრებო და ამჯერად უკვე მოტოციკლეტებით. იგუშ რა მოტოციკლეტს იღებ რა? აი, რომელს ავიღებ შენი აზრით ძმა? ჩემ ბატს, რა თქმა უნდა. მაშინ მე იხს ავიღებ რა. <laughs> ვიცოდი რომ მაგას იტყოდი შენ ძმა. მაგრად დაგიმუღამე იმენა რა. შეხედე ძმაო რა მასკა, რა კასკა მიკეთია, შეხედე, შეხედე. აა. რატომღაც ვგრძნობ, რომ მე ამ გზას წავაგებ. ხო არა? კი, არ ვიცი რატო, არასოდეს მქონია ესეთი შენ სენსაცია. ნეტა ყოველთვის შენ ეგრე გრძნობდე რა, კარგი იქნებოდა. სულ ვგრძნობ რომ მოვიგებ, მაგრამ ყოველთვის ვაგებ. ეხლა ვგრძნობ რომ წავაგებ უკვე. რა თქმა უნდა. მოვიგებ რომ იცოდე რა. ჩემთან ყოველთვის აგებ ძმაო. ვიცხოლ ეგეთ რაღაცებს. რას ქვია შენთან ერთად ვაგებ? რა სიტყვაა ეგ? ა? აი სად უნდა გადავიდეთ? შენ გენაცვალე. რა არის? შეხედე სად გადავდივართ. აბა უყურე, აბა უყურე. ესე? მშვენიერია. ოპა. ოიმე. მოგკალაო ბიჭო ნამოსოლობა, ჩემი გული გამიხეთქე. გული გამიხეთქე ბიჭო. შეგეშინდა? ჩემი. მეთქი რა, ესეთი ხმა რო მეთქი რა მოდის ბიჭო. შენც მომას იცავ. მეთქი ერთი რამე არ მეუშვა, მაგრამ მაინც მივედი, ხო დაინახე. ოპა! ვაი, იქ როგორ უნდა გადავიდეთ? მოტოებში იმენა, მაგრამ ეს არ ვაი, არ ჩავარ, არ ჩავარ, არ ჩავარ. ჩავარდი? კი. და ეგრე. ეგრევე წყალი მყლაპე ძმაო. არა, აი იქ მავიწყდება რომ დავატორო. მაგარი გზა არის ძმაო. იმენა მართლა ექსტრემალური გზა არის რა. გაიგე? გაიგე ძმაო. მართლა ექსტრემალური გზაა შენს ბაბას ბიჭო. აუ გადადი რა ძმაო რა, გადადი რა. რატომ ღალატობ ბატო? ვაუ, რა ქენი? გადახვედი? გადმოვხდი მოტოციკლეტიდან ბიჭო. დალში ეხლა წერტილი საიდ გვაქვს? როგორც ჩანს, მარცხენა მხარეს. აი რა, რა, როგორ აიღე ეგ? ოპა! აუ რა მაგარი გზა ძალიან დამევასა, მართლა მაგრა დამევასა ძმა. მაგრამ აი შენ სადა ხარ მაგას ვერ ხვდები. ბიჭო, მე აქ რაღაც იმე ხიდში ვარ გაჩერებული. ნელა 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 ნელა. ჰა? ხიდში ვარ გაჭედილი. აჰა, ეგ არის, წავედი. გადახვედი? კი. არ გადმოხვდი. მოტოციკლეტიდან არ გადმოხვდი, არც გაბედო იცოდი. ესე იგი, შენ აქ გადახვედი როგორ, რა პრობლემაა? აუ, შენ თუ მანდ გადმოხვედი ძმაო, მართლა საღოლ რა. იცი რა ვერ გადმოხვდი, ხო? ოპა! ეგრევე წყალში. ეგრე. აქედან მივდივართ სად? მივდივართ იქ. ეხლა აქედან გვესაჭიროება ჩვენ, რაც შეიძლება სიჩქარე რო ავიღოთ. ანუ არადა ნახევარზე გადამასრულებელ. არა! აუ, ის წერტილი როგორ უნდა ავიღო ახლა იქ. მოდი ესე იყოს და აჰ! ბიჭო, აქ როგორ ვერ უნდა გადავიდე ახლა ბატო? აქ როგორ ვერ უნდა გადავიდე ახლა მე უკვე ვბრაზდები. ეხლა უკვე ვიწეწები. აუ, მოსცე მოტოს. მოტოს მოსცე, მოტოს მოსცე. ვეღარ დავე ბიტო. აქედან სად უნდა წახვიდე? და არა. სადა ხარ შენ? აი, რაღაცა ხიდის ქვეშ უნდა გამოხვიდე რა. ბიჭო! ნუ მე უკვე სადა დგას? ჩემი ამას მოხსნი ახლა. რატო ხარ? რატო ხარ მოусვენორი ბიჭო? რატო ხარ მოусვენორი ჩემი? რა გინდა, მუხის რო გაგინდა და თუ რა ხდება ახლა ვერ გავიგე. უაი ჩემ მოტოციკლეტი სადა დგას? აი ახლა აღარ მომკლავ. არა ვიცი. ბიჭო რა გადავრჩი? ბიჭო აქ სად უნდა წავიდეთ ე? აუ ეხლა ვაფშე გადავცურავ ეხლა რა, წყალ ეგრე გადავალ. აი. გადმოდი მოტოციკლიდან. გავცუროთ. ე გაცურობს და რაღაც ეგეთ პუნქტებს სადავართ. რა გინდა, ვერ გადადის მოტოციკლიდან, რა ვქნა იქ? რა ვქნა ძმაო? მე არ არის, იო. ხიდზე უნდა ავიდეთ თუ რა ვქნა? აი ეგრე გამოყევი სადაც ახარ რა და მოხვალ რა. აი აქ უცებ გადავედი ძმა. არა რა ფეხით ბიჭო. ფეხით გადასულ. მოტოციკლებით გადავედი ბიჭო. ნუ იცი შენი გეთი ლაპარაკი. ხო როგორ აუ უთხოვ პირი დავიმტვრიე რო. დაჯე დაჯე მალე დაჯე დაჯე. რიგან სნაიპერი ეგრევე დავს იო. გიორგი. ოპა ოპა. გიორგი გაგვროს გავს ეგრევე სნაიპერი. აუ სად ჩავარ და მაინც და მაინც წყალში რა. ეხლა მაინც. ირაკლი. ჰა. შენ ისე იტრულე რომ რაღაცა საბჭო. სადა ხარ? ზედმეტი ბუზის გაფრენის ხმა გავიცვალე. სადა ხარ ძმა მას გავ ყურის ბიბილოში დაგარტყა მე. ადი ბიჭო ზუსტად მოსულო რა ქონდა რა. აუ შენ წირა გელოდება რო იცოდე? იმაზე რო რაღა იცი რაღა უნდა მიგდოს რაც რამე უნდა. მოიცა მოიცა აქ. ესე. აქედან უკვე უნდა გადავხდეთ აი ამაზე. ე არის. აუ ესე რა მაგდაუბრა ხალხი. ვაუ, გადავედით, გადავედით. ირა ფეხით არია. არ არ ფეხით არ დავდივარ შენ სერიოზულად. ვახ, გეუბნები, ნახე ნახე ვიდეო და დარწმუნდები. მე და ფეხით ძმაო. მაღლა აქ არის ახლა ბაზარი არ არის. აჰა, მოტოთი ათით მთებზე უნდა. აჰა, ამაზე დიდ მთაზე სადღა უნდა ახვევდე. მოჩილიადი არ არის, მაგრამ მაინც მთები ხო არის. ნახევრად მთები ხო არის. ნახევრად. შეხედე სად ვიდივარ თუ ვიცოდე რა. აუ მოტო ჩამიხვი. მიდი, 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 აი იმიტომ მიყვარს. რატოს? იმიტომ მიყვარს ჩემი ბატი რა, ნახე რა, მაგრა არის, მე დაფრინავს იმენა რა, დაფრინავს რა. ლუკა. ა? ამელოდები ახლა თუ როგორ გავაკეთებთ ახლა მე და შენ სიტუაცია? სად არის? ბიჭო, რამხელა ის არის მთები მართლა. გარვიანების ხაზი კი. მე ხა დავები, ბიჭო, აქ წერტილი როგორ უნდა ავიღო? წერტილი სად არის? შენ ახლა ამ შენ ადგილზე მოტოთი გადახვედი? ხო. ხო. ეს მოვასწარ. ოპა! შეხედე ბიჭო რა მთებია დო. კაი ხო გაჩერდი. თავპირი დავიმტვრიე იმენა, რასაც ქვია. მიდი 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 არ ჩაქვრე არ ჩაქვრე არ ჩაქვრე. ოპა! ოპა! მოდი რა შეგეძლია მაჩვენე ძმაო, ეგრე ადვილად ვნებდები? აა ძმაო. მავალე მაო. სად არის წერტილი? სად ხარ? აჰა ბიჭო. ბიჭო რა არის რა დაგრეხილი გზები არის. მიდი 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 ჩემი მოტო, მიდი. აჰა ეგრაც ეგრე გადავედით. აი ეგეთი წერტილია რა. ვერ ვიგებ. შეიძლება ყანი. ესე. ფუფ. გენაცვალე. ამის გამკეთებელს მაგარი ის ქონია. ფანტაზია. ახლა მოტოს ვდიოთ. ოპა, მიდი. სად გაჩერდი? ბიჭო, ბიჭო. აა, აქა ყოფილა გზა. აი ეს. ამოვედი ჩვენი მოტო. წავიდა. იკა. 9 წუთია ამას ვთამაშობთ ჩემ. ბიგურ. ჰა. ბესტია მოდის ძმაო, ბესტია მოდის. მოდი და წინ ისევ ბესტია მიდის რო იცოდი რა. კარგია ძმა. გაფრთხო ახლა გაიცემა. მიდი, მიდი, ჰა, მიდი. არა და გხედავ. ესე? აქედან აქ, პიმ პამ. სად მიდივარ? ბიჭო თუ ვიცოდი ჩემ. ნაბიჯი გაიცი. ვაუ, აქაც მაგარი ლუპინგი გაიჭრა. კავკასიაში არ მიგზავნე. ნელა, ნელა, ნელა. აქ თავი არ მოვიმკვლათ რაც შეიძლება. მთაზე ავდივართ ეხლა? ის პონტში ავდივარ. შეხედე ბიჭო, მაღლა კიდე რეებია გაკეთებული. რო ნახო გიო? გავოცდები ძმა. თუ უკვე გაოცებული არ ხარ. კარგი რასაც ჩავარდი. წერ. ეხა დავები, ეხა დაბლა ჩავიდე წერტილის გულზე. ნახე რა, ნახე რა. აი წინა ვარ, ხანჯა არ გამო. ოპა! ოპა. ნახე, ისე მაღლა ბიჭო წერტილი ჩემ. ჩექპოინტი. ვერ მოდი? ავედი, მაგრამ ჩექპოინტებს ჩექპოინტებს მივიდივარ, ძმა. ვაიმე ვერ ავიღე რა დამაკრდა. აჰა, მთაზე რბოლაო, ესეც მთაზე რბოლა რა ძმაო რა. თან მაგარი არა? თან ეპიკია. სად არის? აგე მაღლა არის. ბიჭო, აქ რაღაც სოფელი გაიჩიტა, ე? ხო, მაგ სოფელს მე უკვე კაი ხანია გამოვცდი. კარგი რა. გასცდი ამას უკვე? კი. ბიჭო, შენ კარგად აი ექა ვარ ბიჭო და. კარგად შვებსა ძმაო. აქეთ. ნელა, ნელა, ნელა ეხლა, ნელა. ბიჭო, თავი დავიწყე. ეხლა ისევ დაბლა ჩახვიდეო ბიჭო. გიგოში ამოვედი ძმაო. დიდი წვანებით ვაი ვაი ამოვედი. ოპა. ოპა, წავედით. მაგარი გზა, იმენა, მართლა მაგარი გზა არის. ო, აქ რა გაიჩიტა? აქ რას აკეთებ? ე? ავდივარ, ჩამოვდივარ. შენც მომაზის ვარ ბიჭო. აქ ნელა, ნელა, თორე გადავარდებით ახლა. ესე, ესე, ესე. აბა აქ სად რა? აა, ეხლა მაღლა? No problem. აა, ეხლა დაბლა ჩავდივარ ცოტა. აჰა, წავედით დაბლა. ესე. ეხლა ისევ მაღლა. აუ, ფინიშია, იეს. აი. ნახე, ფინიში როგორც ყოველთვის ეპიკურად უნდა დავამთავრო. მაგ მოტოციკლს შენ დაგიტოვებ. პარაშუტით შევედი ფინიშში. არა? შენს მომასწამ. ვა, მაგარი გზა იყო, მალადეც. აი, დამოწარდიო ბიჭო. ისევ დაბლა ჩავიდე. ხო, აბა. შენი. ისევ დაბლა, მერე ისევ მაღლა, ისევ დაბლა, ისევ მაღლა. რა, ვეღარ დავედი. ისევ დონობო არ ჩავარ უყურე. ისევ დონობო დარჩა ძმაო რა. ამდენი იმიტომ ვიწვავ, რომ დენოზე დავრჩე? კი ძმაო, რა ვქნა? ეგაც ეგრე. ეხლა ძმა. მიავიღებ ეხლა ბუგატს. აუ, რა გიჟი მანქანა ავიღე. სახელი არ მახსოვს, მაგრამ მაგარი გიჟობაა. ნახე მე რა მანქანა ავიღე. შენ ეს არ გავს. აბა სადა ხარ, სად მივიყოფ? წინ ძმაო, ვერ მხედავ? რა გხე? ჰა? შენი ბუგატი სად არის ე? აგე რა გამახსენე. როგორ გაყიდე ეს ბუგატი ბიჭო, როგორ წააგეთო? როგორ წააგე? გადი იგე. ავედი იგო. შეხედე რა გიჟი ბუგატი მყავს ჩემი, შეხედე რა. ერთ სულიერს არ აღავს. რახან შენ არ გყავს მაგიტო? ჰა? რახან შენ არ გყავს მაგიტო უნდა გადავაგდო ბიჭო? ჰა? ვერ მივდივარ წინა თუ რა? აი მაგ ბუგატზე თუ გაგასწარი გადააგდო. მოსულა? რატო ძმაო? აა მეთქი. რატო უნდა გადავაგდო? შენ ახლა ბუგატში უყურადღეობას აყენებ. დიდი უნდა გააგო. დილითიდან მივა. დილითიდან ხო შენი ხო უკვე დააგორე დილითიდან. ჩემი ხლამში დავაგორე. შეხედე, ჩავიგუნკავე ჩემი. ოპა, გაძვრა. მოვედი. ეფექტები შევმატოთ ცოტა რა. რას ამატებ? რას ამატებ? მე რაც წამოვედი ვერ გამისწარე ბიჭო. რა მანქანა ყავს გადაარიდე. უკვე დინოზავრი ე? შეხედე, ვა, ფინიშია უკვე. აბა ესე ცალ თუ გააკეთე შენ თუ მაგარი ხარ. გააკეთებ ძმაო, ეგეც ატოს. ავედე რა ძმაო, რა. ეგაც ეგრე. აჰა. კაია, ხო იცი? კი, მომეწონა ეს გზაც. მოიცა მეგობრებო, დღეს მიამით დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გააზიარეთ და შევხვდებით უკვე მომავალ ვიდეოში. კარგად იყავით, ჩაო. ნახვამდის.